ես կանոնի դա թունդա արից պոլիտիկური շինարարսիս ემსახურება ჯერჯერობით ერთი ადამიანის ინტერესებს, მაგრამ კანონი არის ისე დაწერილი, რომ შეიძლება მან გამოიღოს საშინელი შედეგები. აი, მხოლოდ იმანიშვილით რომ შემოიფარგლებოდეს ეს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია, ვინაიდან და კონკრეტულ პირზე მორგებულ კანონს ღებულობთ ფორსირებულად. ორი დღის განმავლობაში უნდა მივიღოთ და დაჩქარებული წესი თუ რატომ ხდება და თანაც მომენტალურად რატომ შედის ეს კანონი მოქმედებაში, ანუ დღეს მივიღებ და ხვალ თუ პრეზიდენტი მოაწერს მოქმედება, ესეც საკითხავია. მაგრამ ამ კანონს შეიძლება მოხდეს იმდენი, ასე ვთქვათ, უბედურება, რომელმაც შეიძლება საქართველოს აქციოს შავი ფულის სამრეცხაოდ ქვეყანა გადაიქცეს ფაქტობრივად მეორე ოფშორად. იმდენი ტექნიკური სირთულეებია და იმდენი ტექნიკური, ასე ვთქვათ, რაღაცეებია ამ კანონში ჩადებული, რამდენიმე შემიძლია დავასახელო, რომლის აღსრულება ფაქტობრივად შეუძლებელია. პირველ რიგში, როგორ უნდა გაარკვიო ოფშორში ვისა აქვს წილები დღევანდელი მდგომარეობით. ან მეორე, ოფშორში 2028 წლის განმავლობაში შეუძლია ოფშორში დარეგისტრირებულ ფიზიკურ პირს, რომელიც ფლობს იქ აქტივებს, 2028 წლამდე შეუძლია შემოიტანოს აქ თავისი ქონება, ეს ფიზიკური აქტივი იქნება, აქციები, წილები იქნება, მათ შორის წარმოქმნილი შემოსავალი გადმოიტანოს, მოგება იქნება თუ სხვა, ასე ვთქვათ, სიკეთეები. და დაუშვათ 2028 წლამდე რომ არის სამის განხორციელების ვადა, 2027 წელს მე განვაცხადე, რომ საქართველოში შემომაქ ის აქტივები, რომლებიც მქონდა 2024 წლის მაისის თვემდე. კი, მაგრამ ცნობას ვინ გაძლევს? ოფშორში სად არის რეესტრი? ღია არის ოფშორში? იმ პანამის საქმეებში ვიღაც თანამშრომელმა რომ ის რეესტრი მოიპარა და მერე მთელ მსოფლიოს რომ მოედო და იქ მერე გავიგეთ, მერე იქიდან გავიგეთ, რომ ბიზნა ივანიშვილს თურმე პანამაში ქონია აქტივები და პანამის აქტივი ყოფილა 72% კალაძის, ივანიშვილის და გავრილოვის, ოღონდ სხვა გავრილოვის პროგრეს ბანკი, იქიდან წამოსული ფულით ყოფილა და ბევრი რაღაცები გავიგეთ. მაგრამ ეს რომ არ გამსკტარიყო ეს საქმე, ვინ გაიგებდა ოფშორში ვის რა აქვს? ცნობას გიწერს ოფშორის, ასე ვთქვათ, ადმინისტრაცია? ან წილების რაოდენობა, წილების ფორმირების ვადები ვინ უნდა გასცეს? და 2027-ში რომ ვიღაცა იტყვის, მე 2024-ში მქონდა ეს ქონება, ეს ქონება, თვითმფრინავი მქონდა, რაღაც მანქანები მქონდა, აქციები მქონდა და რაღაცა რო ქონდა, რო იტყვის, ვინ დაადასტურებს ამას? ეს ერთი პატარა ტექნიკური მაგალითი. შეუძლებელია ამ კანონის აღსრულება ოფშორის ბუნებიდან გამომდინარე. ახლა დავიწყოთ, მთავარი პრობლემა რა არის? ძალიან ელემენტარულად აგიხსნით. ეს არის დისკრიმინაციული კანონი, რომელიც აზიანებს ლეგალურ პატიოსან ბიზნესს. მოგიყვათ ერთ მაგალითს ამ კანონის ერთ-ერთი ავტორის, ასე ვთქვათ, გვარის და სახელის ხსენებით. სამწუხაროდ ეს ადამიანები არ არიან ავტორები და თავრობა რომ ყოფილიყო მისი ინიციატორი, გაცილებით მწარე იქნებოდა ჩემი გამოსვლის ტონი. შინაარსში შეღავათ ვერ გაგიწევთ. იმიტომ რომ არიან კოლეგები, იგივე თონდაც არაზოს არ დაუვიწყებ მე ბატონ პაატა ქვიშინაძეს, რომ მან საქართველოს გადაურჩინა ამ 5 წელიწადში 60 მილიონი ლარი. თუნდაც მაუწყებლობის შესახებ იმ კანონის მიღებაში, რომელიც ჩემი ინიცირებული იყო, მაგრამ მე უმრავლესობისა და ოპოზიციის სახელითაც გავიდა. დღეს 10 მილიონია დაფინანსება, 2 წელიწადში 80 მილიონი დაფინანსება იქნება წელიწადში და 128 იქნებოდა რამდენიმე წელს მერე და საერთოდ საშინელება იქნებოდა ეს მშპ-ზე მიმბა და ასე რომ მის პროფესიონალისაც ვცემ პატივს და ამიტომ ტონს ვარბილებ მე ამ კანონის, ასე ვთქვათ, განხელვისას. მაგრამ აი ეგერ ველაპარაკე მე ადამიანს, რომელიც არის მშენებელი, ბატონი ბეჟან წაკაძე, რომელიც ამ კანონის ერთ-ერთი ავტორია, რომელმაც ახლა
დაასაბუთ ამ კანონის საჭიროება და მე პატარა მაგალითზე მინდა ასე ვთქვათ ხარისხიან სახლებს აშენებს სხვათა შორის და მაგალითი მინდა მოვიყვანო. ბატონ ბეჟანი ამ კანონის მიხედვით თუ ის და ნებისმიერი ბიზნესმენი რომელიცაც შემოაქვს უცხოეთიდან მხოლოდ კონებაზე ვილაპარაკოთ აქციებზე და წილებზე არა შემოაქვს ლიფტები მაგალითად თავისი სახლების მშენებლობისათვის ხარისხიანი ლიფტები დაუშვათ ის აშენებს სავაჭრო ცენტრს და შემოიტანა დიდი ესკალატორი მაგალითად ან ბოლოს და ბოლოს რა თუ ფული აქვს აგერ იყიდის ერთ პატარა ვერტფრენს იყიდა კაცმა ვერტფრენი აგერ არ დავასახელე ბუარს მაგრამ მე რა უნდოდა და იყიდა კონდა ფული რითი იბეგრება ეს ის დაიბეგრება ეს აქტივი დაიბეგრება მისი შემოტანა იმპორტით ზოგიერთი ტიპის ტექნოლოგიური საქონელი შეიძლება ნულოვანი გადასახადი იყოს ზოგიერთი შეიძლება არ იყოს ნულოვანი მაგალითად თუ კაზინოს ფლობ თუ შემოგა კაზინოსათვის საჭირო ტექნოლოგიები ის სხვანაირად იბეგრება მაგრამ იბეგრება ასევე იხდის დღეგეს რომელსაც მომავალში ჩაითვლის თუ ის პატარა ვერტფრენს ან დიდ თვითმფრინავს იყიდის ის საქართველოში აღირიცხება მის ბალანსზე როგორც ქონება და გადაიხდის მისი ღირებულების შესაბამისად 1% ანუ დაიბეგრება ქონების გადასახადით პატიოსანი ბიზნესმენი გერმანიიდან თუ თუნდაც რომელიღაც ქვეყნიდან მას შემოაქ ეს აქტივები ეხლა ვნახოთ ოფშორში დარეგისტრირებული არალეგალური წლების განმავლობაში შეიძლება თუნდ კრიმინალური ფულით ნაშონი ბიზნესის ლეგალიზაციას აკეთებს შემოაქ მას საქართველოში ეს ქონება და ამ ქონების შემოტანისას ის დგება პრივილეგირებულ მდგომარეობაში ქვეყანაში არსებულ ლეგალურ ბიზნესმენთან შედარებით რომელიც არღვევს კონკურენციის ელემენტარულ კანონებს და დამალული ასე ვთქვათ შემოსავლის და ქონების გადმონტანი ადამიანი ცხადდება ასე ვთქვათ ხელშეუხებლად და ფინანსურად პრივილეგირებულად როგორ ცხადდება აქტივის საქონლის საქართველოში შემოტანა იმპორტი გათავისუფლებულია იმპორტის გადასახადისაგან საქართველოს საწარმო შეხედეთ ამ ოპერაციის ფარგლებში მიღებული აქტივთან დაკავშირებით გათავისუფლებულია ქონების გადასახადისაგან 2020 წლის 1 იანვრამდე ბატონ ბეჟან თქვენ რომ სასტუმრო ააშენოთ რა აქტივებსაც თქვენ შემოიტანთ დაიბეგრებით ქონების გადასახადით მაგრამ ბატონმა ბიძინამ რომ ააშენოს შეკვეთილში სასტუმრო და მან რო თქვას რომ იქ ჩამოტანილი ის ძირითადი საშუალებები მას ოფშორში ჰქონდა დღევანდელი მდგომარეობით ამ კანონის მიღებამდე ის ხომ შემოიტანს ყოველგვარი დაბეგვრის გარეშე და თქვენასაც შემოიტანთ ხომ იბეგრებით მე ჩაიქვით ხოლმე ის შემოიტანს დაუბეგრავად და 2030 წლამდე არაფერს გადაიხდის საოცრებაა ხო წარმოუდგენელი რამ არის ამ კანონის მიხედვით აბსოლუტურად გაურკვეველია ის რომ ერთი წუთით ხო აქ ფიზიკურ პირზეა საუბარი ანუ ფიზიკური პირი უნდა ფლობდეს ოფშორში რაღაც კომპანიაში წილს აი წარმოგიდგენიათ ისევე პანამის ოფშორული საქმეო განვიხილოთ რომ რომელი ფიზიკური პირი ამ ოფშორში რა წილს ფლობს შეიძლება ერთი ფლობდეს 10% მეორე 80% მესამე დაუშვათ 7% და თურმე აი ამ კომპანიის მთელი 100%-იანი წილი უნდა გადმოვიდეს საქართველოში და და ახალი კომპანია დააფუძნოს ან დაფუძნებულში შეიტანოს მაგრამ ვიღაცა თუ იტყვის 1%-ის წილის პრობლემა მაგრამ არ მინდა არ მინდა საქართველოში ყოფნა მინდა მოყუჩებულად ვიყო აგერ ჩუმად და არავინ არ მიყურებდეს ოფშორში ის ვერ გადაიტანს ვერ გადმოიტანს ამას კი მაგრამ ეს ვინ და როგორ უნდა დაამტკიცოს წილების პროპორცია ოფშორში არსებულ საწარმოში ან ვინც ამბობს რომ მე გადმომახ ოფშორიდან 100% იქნება 100% არ არის ეს ოქეთ 80-ია და იქ მას პარტნიორი ხავს ვინ უნდა განსაზღვროს ამ ინფორმაციის სიწორე სად არის აქ სასამართლო გადაწყვეტილება თუნდაც ვის უნდა უჩივლოს
იმ ადამიანმა, რომელსაც არ უნდა საქართველოში წამოსვლა და მეორე მოიტყუა 100%-იანი წილით მოვდივარო, მაგრამ ცნობა ხომ უნდა შემოიტანოს. ვიღაცამ ბეჭედი ხომ უნდა დაურტყას. წარმოუდგენელია. ამაზე გაუმართავი, ამაზე საშიში, ამაზე და ასე ვთქვათ, მართლაც ერთ კაცზე მორგებული, რომელსაც შემდეგ რაღაც ფორმით ამ პროცესს მოარგებს ჩვენი საგადასახადო სისტემა და მე კიდე ღმერთმა იცის ხელისუფლება რო შეიძლება რა უბედურება მოყვება აქ ამ ფორმით ვითომ იქიდან წამოსული აბსოლუტურად დაუსაბუთებელი აქტივების მოძრაობას კრიმინალური შედეგები მოყვება. ასე რომ ამ კანონით გარდა ამისა რა არის ამაში კიდევ ხო ეს ქონება ძალიან მარტივად განსაზღვრეთ. მიზიდა ივანიშვილის თვითმფრინავი რომ გადმოიტანონ ოფშორიდან აქ საქართველოში, ის მისი ქონების დასახადით არ დაებეგრება. თუ მაგალითად თქვენ იყიდით ვერტფრენს და პირადი მოხმარებისთვის გამოიყენებთ, საბაჟოზეს დაებეგრებით და ქონების გადასახადად ბუნებრივია დაებეგრებით. თუ ვერტფრენს იყიდით მგზავრების გადასაყვანად, კი ბატონო, ასეთი აქტივები არ იბეგრება, გინდ ოფშორიდან შემოვიდეს და გინდა რა ოფშორიდან არ იბეგრება. მაგა გააჩნია ასე ვთქვათ მის დანიშნულებას. ასე რომ პირადი ფუფუნების საგლების შემოტანაც კი შეღავათიან რეჟიმში ექცევა. ახლა გადავიდეთ კიდევ მთავარ საგრძე წილების შემოტანა. ოფშორიდან 2028 წლამდე მნიშვნელობა არ აქვს ეს ქართველი იქნება თუ რუსი თუ ამერიკელი. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ოფშორში ვის ვიგულისხმებ დავანებოთ ბიზნა ივანიშვილს თავი. დაუშვათ ვიღაცა ასე ვთქვათ რუსეთიდან კრიმინალურად გატანილი ფულით შექმნილი საწარმოები ნებისმიერ პირს ოფშორიდან შეუძლია საქართველოში შემოიტანოს თავისი წილი ან აქციები აქ დაფუძნებულ საწარმოში. როგორ იქიდან 100%-ით უნდა წამოიღოს. აქ ეს კანონი არ ეხება საქართველოს მოქალაქეებს. ეს კანონი არ ეხება საქართველოს რეზიდენტებს. ანუ აქ რომ საქართველოში ვიღაცამ დააფუძნა სხვა ქვეყნის ასე ვთქვათ მოქალაქე, მაგრამ საქართველოს იურიდიული პირია და ჩვენი რეზიდენტია და მან მერე რომ დააფუძნოს ოფშორში რაღაც კომპანია და მერე იმან ამასო ჩაურიცხოს რაღაც ბმა არსებობს. კაი ჯანდაბას უცხო ამარა რეზიდენტია. არავით არის შეზღუდვა არ არის. ნებისმიერ უცხოელს ოფშორიდან შეუძლია საქართველოში დააფუძნოს 2028 წლამდე. ნებისმიერი შეფუსლი ორლარად ამ შეფასში გადმოიტანოს თავისი წილის 100%. ამაზე საშინელი, ასე ვთქვათ, ფულის გარეცხვის მექანიზმის გამოგონება არის წარმოუდგენელი. არაფერი არ ზღუდავს ამას. ერთადერთი შეზღუდვა ის არის, რომ იქ ოფშორში და 66 ოფშორია დღეს საქართველოს მთავრობის მიერ დამტკიცებული 66. საკმარისი ამ 66 ოფშორში არსებულ 100-ობით 1000 კომპანიას თუ პატარა ფირმას იურიდიულ პირს დღეს ამ კანონის მიღებამდე კონდეს რაღაც აქტივი, ვინც არ უნდა იყოს ბენ ლადენის ბიძაშვილიც რო იყოს, მას თავისუფლად შეეძლება 2028 წლამდე საქართველოში ეს წილი გადმოიტანოს ნებისმიერ ბიზნესში. ერთი დღის განმავლობაში ჩვენ საჯარო რეესში შეპესეს დაფუძნებით. ანუ აკეთებთ ერთი ადამიანისათვის შეღავაც და იძულებული ხართ ეს რომ გააკეთოთ და ამით უზარმაზარი რისკების წინაშე აღდებთ ქვეყნის საფინანსო სისტემას. და ბოლოს ცოტა დამჩა. რატომ ხდება ეს? რა გეჩკარებათ? დაუშვათ ორ თვეს ვერ მოიცლით? რატომ იღებთ ორ დღეში? ორ დღეში მიღებული კანონი მერვე წელი ამ პარლამენტში არ მახსოვს. გუშინ შემოიტანე 11 საათზე ვერც კი მოვასწარი, ვიღაცამ თქვა რატო არ იყავი კომიტეტზეო? ვერ მოვასწარი, ერთ წუთში დამთავრდა კომიტეტის სტომა, მივედი უკვე დამთავრებული იყო. გუშინ 11 საათზე შემოიტანე, მეორე მოსმენით აგერ და მე ხომ მესამე მოსმენით საღამოს ალბათ შემოიტან და კენცას უყრით. რა გეჩქარებათ? ის გეჩქარებათ, რომ ბიზნა ივანიშვილი კარგად ზნობს, რომ რუსეთის მიერ უკრაინის აგრესიის შემდეგ თავისუფალი თავშესაფრად უკვე ოფშორები არ გამოდგება. დემოკრატიის ძალა და დემოკრატიული სახელმწიფოების ასე ვთქვათ მსახურალი ხელი, როგორც იტყვიან, მიწდა ყველგან ასე ვთქვათ
სანქციების სახით და მათ შორის ოფშორებს. და უნდა რომ გადმოიტანოს ახლა ეს თავისი აქტივები ყველა. 30. და მას უნდა ახლა რომ გადმოიტანოს ყველაფერი აქ, რა თქმა უნდა ქართულ ბალანზე, ან რაღაც ამ ელიტა ბურჯისო რაღაც თავის კომპანიების ბალანზე დაარეგისტროს გადასახადები. არ გადაიხადოს შემოტანის გადასახადი. არ გადაიხადოს შექმნას ასე თქვა საქართველოს თავის ციხესიმაგრეთ და არის სანქციების მოლოდინში. მათ შორის აგენტების კანონიდან გამომდინარე. თქვენს დაელოდეთ სანქციებს. ასე მარტივად ვერ გადარჩებით. Тинатин Бокучава 20 წუთი